კონკურენტ მეცხრე არ 900-ზე ნათი ელაზიშვილთან ერთად საღამომშვიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ფარული ჩანაწერი, რომელიც მეცხრე არს მიაწოდეს საიდუმლო თათბირი ოზურგეთის გამგეობაში. ზეწოლა Global TV-ს აბონენტებზე სოფელ მანავის ცხოვრებს კომპანიის წინააღმდეგ ჩუჩვენების დაწერა მოსთხოვეს. გამგეობაში დამემარეს. გამგეობაში რომ მივედი, არ ვიცი, პიროვნება დავხვდა იქ და გამისაუბრა ასეთი რაღაც, შემომთავაზა რომ უნდა მეთქვა რომ ანტენები ვინც დააყენა, ეცვათ ქართული ოცნების მაისურები. პროექტის გარეშე დაწყებული მშენებლობა ფოთის საერთაშორისო აეროპორტის შესაძლოა საერთაშორისო სკანდალის მიზეზი გახდეს. ხელა დიდი ხმაური ვიბრაცია უშუალო ზეკავნებას მოახდენს ეროვნული პარკის ტერიტორიაზე ბინადარ ცხოველებზე და ფრინველებს. ნაციონალური მოძრაობის გასაიდუმლოებული შეხვედრები გურიაში ოზურგეთის გამგეობაში თანამშრომლებს ხელისუფლების მხარდამჭერთა სიების შედგენას ავალდებულებენ. მეცხრე არხს დღეს შეხვედრის ფარული ჩანაწერი მიაწოდეს. მიადგით მეგობრებს, ნათესავებს, ნათლულებს. ასეთია ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის დირექტივა. მართველი გუნდი საჯარო მოხელეებს მკაცრად აფრთხილებს, რომ შეხვედრის რეალური თემა არ გაახმაურონ. აქედა გასვლის შემდეგ არის მხოლოდ ის, რომ თქვენაც მოისმინეთ, ჩვენ ვისაუბრეთ და ყველა დისკუსია თუნდაც ქალაქში მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებული და არ ხსენდება საერთოდ, რომ ეს რაღაც საარჩინო და არჩევნო იყო. თქვენსაც ადამიანები ვისაც ბოლომდე მენდე საარჩევნო 10 კაცის ნახვას და მხარდამჭერების პირად მონაცემებს ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაკმაძე საჯარო მოხელეებს თათბირზე სთხოვდა. თანამშრომლებს გამგებელი წინა საარჩევნო დავალებებს აძლევდა. გამგეობაში მართველი პარტიის სასარგებლოდ ციების შედგენას უარყოფენ. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შესახებ ინფორმაციას არფლობს გურიის გუბერნატორი ვალერი ჩიტაიშვილი. არანაირი სიშუე ყველაფერი. და მაინტერესებს ვიგაცვლით მაგ ინფორმაციას. მე გეუბნებიცა თქვენ თუ გაგცნობთ შეთქმულ მოგასმენიოს ჩანაწერი სათათბირო. არ მაქვს ინფორმაცია მაგასთან კავშირში. საჯარო მოხელეებს ავალებენ 10 კაციანი, ზოგჯერ 15 კაციანი სიის გაკეთებას, რომ ხელისუფლების მომხრეები არიან ეს ადამიანები. ერთ-ერთ ასეთ სიას მეც მოვაწერე ხელი. საჯარო მოხელე ვარ მეც და მიუხედავად ჩემი სურვილისა, რომ წინააღმდეგობა გამეწია, ვერ გავუწიე. ეს ავტომანქანა ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს ილია ვაშაკმაძეს ეკუთვნის. თუმცა გამგეობაში გვეუბნებიან, რომ ვაშაკმაძე სამსახურში არ იმყოფება. და როდის დაბრუნდება ხარის? მეცხრე არხის ინფორმაციით საგანგებო სიების ფარულად შედგენის მიზნით მუნიციპალიტეტისა და ადგილობრივი თვითმმართველობის წევრები შეხვედრებს გურიის სოფლებშიც მართავენ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში უკვე გამართა ათეულობით მსგავსი შეხვედრა. მას ყოველთვის ესწრებიან საკრებულოს თავმჯდომარე ალექსანდრე მამეშვილი და გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაკმაძე. როგორც წესი, მას ამ შეხვედრებს იწყებს ყოველთვის საკრებულოს თავმჯდომარე. ჩვენი ინფორმაციით ის წარუდგენს ანგარის დამწრეებს იმისა, თუ რა გააკეთა ბოლო წლების განმავლობაში ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა, რის შემდეგაც პროცესში ერთვება გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი. სწორედ ილია ვაშაკმაძე მოუწოდებს იქ დამწრეებს შეადგინონ სპეციალური სიები, რითაც აღინუსხება თუ ვინ უჭერს მხარს ადგილობრივ ხელისუფლებასა და ადგილობრივ მოსახლეობაში ნაციონალურ მოძრაობას. მეცხრე არხის ოზურგეთის კორესპონდენტი შორენა გლონტის ინფორმაციით, ბოლო დროს ძალიან გახშირდა მსგავსი შეხვედრები და ბოლო ორი შეხვედრა გამართა ოზურგეთის რაიონის სოფლებში, ბაღსა და ბოხვაურში.
Malchas Kadua Saubrobda, Pirida Piretersi Madloba Malchas. Khelisupleba problemebs uknis Metskhi Arkhis regionul korpunkteb. Zetsolis gamo mepatronebi uars amboben telekompaniisatvis saofise partis mikhiravebaze. Metskhri ars khelshekuleba amjirat Borjomshi gaukmes, sats ofisis mflobels problemebis shekhnit daemukhnen. Analogiuri situatsia sva regionebshi Sighnakhshi zetsola ofisis amerikel mepatronezets ki ganxortsiolda khelshekulebis gaformebis protsesshi mas britaneli biznes partneri daukavshirda da sarisko garigebaze uaris tkva mostkhova. Borjomshi მცხოვრებმა კეთევან კელაშვილმა მეცხრიართან ხელშეკრულების გაფორმებიდან მესამე დღეს კონტრაქტის შეწყვეტა მოითხოვა. მიზეზი ფარული ნომრიდან განხორციელებული მუქარის ზარია. Რა უნდა მეთქვა, მე ვუთხარი, რომ მე პოლიტიკაში არ ვერევი, უბრალოდ ფაქტს ვაქირავებ, მეთქი, პრობლემები გექნებათო, გექნებათო, ვსიო. გავითვალისწინე მერე სახლები რო დაატოვებინეს ხალხს, დაუნგრიეს უკანონოდ. გავითვალისწინე ყველაფერი რაც მოხდა. რაც ხდებ თუ პრობლემები შემექნება, ის იქნებოდა რომ ფახკაროთაც დავრჩებოდი, ხა რაღაც მინდოდა ეგრეთ 500 ლარი, ეგრეთ 800 ლარი. Მართალია კეთევან გელაშვილი ჩვენთან ზარის ავტორზე არაფერს ამბობს, თუმცა მანამდე მეცხრე არხის კორესპონდენტ ნატო კოპაძესთან საუბარში მუქარის ავტორად უშიშროების თანამშრომელს ასახელებდა. Man ჩემთან პირად საუბარში აღნიშნა, რომ მას უშიშროების თანამშრომლები დაემუქრნენ, თუ ტელეკომპანია მეცხრე არხს მიაქირავდნენ აღნიშნულ ფარს, ამ შემთხვევაში საერთოდ ჩამოართმევდნენ მას კუთვნილ ქონებას. Analogiuri შემთხვევა მოხდა კახეთში, სიღნახში მეცხრე არხისთვის ფარტის მიქირავებაზე უარი ამჯერად ამერიკელმა ჯონ უერდმანმა განაცხადა. Ფარტის უცხოელ მეპატრონესაც აზრი სატელეფონო ზარმა შეაცვლევინა. ჯონის დაურეკეს, რომელიც იმყოფება ინგლისში თავის საქმიანობასთან დაკავშირებით და გააფრთხილეს, რომ არ შეესრულებინა ეს აქტი. ამის საფუძველზე ჩვენ შევწყვიტეთ ხელშეკრულების დადება მეცხრე არხთან. მეცხრე არხს ოფისის მიქირავებაზე უარი საჩხერეშიც უთხრეს. მიზეზად მეპატრონემ ოჯახური პრობლემები დაასახელა. თუმცა როგორც გაირკვა, ბინის მეპატრონე კობა დოკვაძე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელია. სამსახურს არ ქონია შენზე გავლენა. იდეა ყველაფერი თუ გითხარით ხანდაც. ყველას აზრი. Ზეწოლა მოსახლეობაზე სატელიტური თეფშების გამოც Global TV-ს აბონენტები რეგიონებში გამგეობების მხრიდან მუქარის ფაქტებს ახმაურებენ. საგარეჯოს რაიონის მკვიდრი სატელიტური თეფშის დამონტაჟების შემდეგ გამგეობაში დაიბარეს და კომპანიის წინააღმდეგ ცრუჩვენების მიცემა მოსთხოვეს. სენაკის რაიონში კი Global-ის აბონენტებს სამსახურებიდან გათავისუფლებით ემუქრებიან. მუქარის ფაქტების შესახებ შეტყობინება Global TV-ს ცხელხაზე დღეს აბაშის რაიონიდანაც შევიდა. Საგარეჯოს რაიონის სოფელ მანავში Global TV მანტენების მონტაჟი რამდენიმე დღის წინ დაასრულა. მანო ბურდულაძე ცხვების მსგავსად კომპანიის შეღავათიან პირობებს დასახმდა, თუმცა როგორც თავად ამბობს, ეს ფაქტი ადგილობრივ ხელისუფლებას არ გამოპარვია. დაამბარეს გამგეობაში. სადაც ასეთი არ შემთავაზეს, რომ გამეცხადებინა ასეთი არ, რომ ოცნების პარტიის წევრები იყვნენ მოსულები და მათ ანტენის სანაცვლოდ შემოგთავაზეს პარტიაში გაწევრიანება. მანო ბურდულაძე იხსენებს, რომ ადგილობრივ გამგეობაში მას რამდენიმე ადამიანი ესაუბრა, თუმცა მათი ვინაობა დანამდვილებით არ იცის. მას მხოლოდ ის აუხსნეს, რომ ერთ-ერთი უწყება Global TV-ს საქმეს იძიებდა და კომპანიის წინააღმდეგ ჩვენებასაც სწორედ ამიტომ აგროვებდნენ. მანავის გამგებელი ზურაბ ფეიქრიშვილი კი აცხადებს, რომ ბურდულაძე პირადად არ უნახავს და საქმის შესახებ არაფერი იცის. არ ვიცი მე ახლა ცეხლა მითხრეს, რომ ესეთი რამე ილაპარაკაო და მე აზრზე არა ვარ, წარმოდგენა არა მაქვს, როგორ გიზარდება. არ ყოფილი მაგირონებასთან შეხება გენს. საგარეჯოს მსგავსად Global TV-ს აბონენტებს პრობლემები სენაკის რაიონში შეექმნათ. სოფელ ზედა ჭალადიდის მცხოვრებლების მტკიცებით გამგებელმა იმპირების სია შეადგინა, ვინც სახლში Global TV-ს ანტენები დააყენა. ვინც ამას დააყენებს, არისო სამშობლოს მოგალატე. ასე ლაპარაკი იყო პირდაპირ. და ვინ ლაპარაკობდა ამ ყველაფერს? ლაპარაკობდა გამგეობაში. სოფელ ზედა ჭალადიჩი გურამ წურწუმიას ოჯახმა ორი დღის წინ დაყენებული ანტენა უკან დააბრუნა, როგორც ადგილობრივები ამბობენ, წურწუმიას სოფლის გამგებელი და სკოლის დირექტორი სამსახურიდან დათხოვნით დაემუქრნენ. თავად წურწუმიები მუქარის ფაქტს უარყოფენ და ანტენების მოხსნის მიზეზად გრძელვადიან განვადებას ასახელებდნენ. ბრალდებებს უარყოფს სკოლის დირექტორიც. არა, ასეთი პრობლემა არ შექმნია, უბრალოდ არ გვინდოდა, ჩვენ ოჯახში არ გვინდოდა ასეთი. ამის მსგავსი არაფერი არ ყოფილა შენ შემოგევლე, იმიტომ რომ მე არ ვიყავი საერთოდ. საერთოდ არ ვიცოდი თუ ჩემ თანამშრომელს ეს გაკეთებული ჰქონდა სახლი, ისიც არ ვიცოდი. მუქარის ფაქტების შესახებ შეტყობინება კომპანიის ხელხაზე აბაშის რაიონიდანაც შევიდა. ჩვენთან Global TV-ს ანტენები დაამონტაჟეს ჩვენ რაიონში. პრობლემები გვაქვს, უბრალოდ დადიან და დახმარებებს, სოციალურ დახმარებებს ხდიან სამსახურიდან, ათავისუფლებენ ხალხს და
არ მინდა პრობლემები და მინდა მოხსნა ისე ვარ. Ადგილობრივი გამგეობების აქტიურობის პარალელურად გლობალ ტივის საქმიანობით კონტროლის პალატას დაინტერესდა. კონტროლის პალატაში ეჭს გამოთქვამენ, რომ კომპანიას ქართული ოცნება საარჩევნო მიზნებისთვის იყენებს. Სულოსური ვიზა საკუთარ სახლში შესასვლელად, როგორ ხვდებიან საქართველოს მოქალაქეები ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ოსური მილიციის მიერ გაცემული დოკუმენტის გარეშე ახალგორელები საკუთარ სახლებში ვერ შედიან. იმის გამო, რომ პროცედურები გართულებულია, ახალგორის სახლების დიდი ნაწილი დაცლილია. ახალგორში შესვლის წესები პერიოდულად იცვლება და ის რუსულ და ოსურ ნებაზეა დამოკიდებული. ქართული სოფელი, რომელსაც ქართველები ვერ აკონტროლებენ, გაზეთ რეზონანსის კორესპონდენტი მარიო თარაშვილი სპეციალურად მეცხრე არხისთვის. ეს სახლები ამ დრომდე დაცლილია. ახალგორელების უმეტესობა დღემდე დევნილობაში ცხოვრობს. მათი ნაწილი დაბრუნდა, ნაწილი კი დაბაში ხშირად ჩადის, თუმცა რაიონში შესასვლელად დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ დადგენილი წესების დაცვა უწევს. ეს ოსური მილიციის მიერ გასემული ცნობაა, ფორმა 9. დოკუმენტში მოქალაქის ვინაობა, დაბადების თარიღი და საცხოვრებელი ადგილია მითითებული. მართალია, ამ დოკუმენტის აღება ზღიად არავის აიძულებენ, მაგრამ იმის გამო, რომ ფორმა 9-ის გარეშე ადმინისტრაციული საზღვრის გადაკვეთა დე-ფაქტო ხელისუფლებამ აკრძალა, ახალგორელები იზოლებული არიან, ეს წესი დაიცვან. ფორმა 9 არის ოსების ფლაგი რა, რომ იმათ უნდა შევიდეთ და გამოხვიდეთ, გამოვიდეთ იმით, იმ საბუთით. სხვანაირად არ გვიშველ არანაირად. იმათ დაადგინეს, კანონი მიიღეს, რომ უნდა 9 ფორმა ქონდეს, თორე არ შეგიშვებ. ხო და ხო იძულებული ხარ რა იყო. თორე კი არ ვინაცებს ჯოხით არ არ თუ რა იყო. იმათ აწყობთ რომ არ შეხვდეთ. ამ დოკუმენტს მხოლოდ ახალგორში ჩაწერილებს აძლევენ და რაიონში შესვლაც მხოლოდ მათ შეუძლიათ. თუმცა ზოგიერთ ცნობა დღემდე არაურია. ზოგმაკის სადა, მაგრამ არ მისცეს. ჩვენ მაგაზეც არ გვაქარწებს არა. არა, არ შევსრულებთ რა, რაც გამომიგეთ ამაში. წერები გვაქვს, სახელს გვაქვს, მაგრამ არ გვაძლევენ რა თუ არ ვიცი. ადრე ვიყავით შესულები, როცა ხალხს აძლევდნენ და მაშინ გითხრეს, რომ სახელი ხო გაქვთიქაო და არ მოხდეს და იმის მერე არ შევსრულებთ. ფორმა 9-ის აღება ახლა უკვე ბავშვებისთვისაც სავალდებულოა. ქართულ პოსტზე კი ახალგორში ჩაწერილებისთვის მარტივი წესი მოქმედებს. ქართულ პოლიციელებს მათ მხოლოდ საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა უნდა წარუდგინონ. ახალგორის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის დირექტორს თამარ მეარაყიშვილს ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლება დაპატიმრებით ემუქრება ინფორმაცია ახალგორის მოსახლეობამ ამ წუთებში მოგვაწოდა. მათი თქმით, დე-ფაქტო ხელისუფლების გაღიზიანება ქართულ ჟურნალისტებთან მეარაყიშვილის კონტაქტმა გამოიწვია. მას თავდაპირველად ახსნა განმარტების დაწერა, შემდეგ დე-ფაქტო გამგებლისთვის ბოდიშის წერილობით მოხდა და სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადების დაწერა მოსთხოვეს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი დაკავებით და ახალგორიდან გაძევები დაემუქრნენ. ამ დროისთვის თამარ მეარაყიშვილთან დაკავშირება ვერ ხერხდება და მისი ადგილსამყოფელიც უცნობია. ფოთის აეროპორტის მშენებლობის გამო საქართველოს შესაძლოა მსოფლიო სკანდალში გაეხვეს. აეროპორტის საერთაშორისო კონვენციებისა და ნორმების დარღვევით კოლხეთის ეროვნული პარკის ახლოს შენდება, რომლის ფლორა და ფაუნა წითელ წიგნშია შეტანილი. გადამფრენი ფრინველების გარდა რისკის ქვეშ მგზავრების უსაფრთხოებაც ხდება მსოფლიოში დამკვიდრებული პრაქტიკით. აეროპორტებისათვის ფრინველები ღარიბ ტერიტორიებს არჩევენ. ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი აეროპორტის მშენებლობის იდეით პრეზიდენტი სააკაშვილი ერთი წლის წინ გამოვიდა. იდეის განსახორციელებლად ჭაობები ხელოვნურად უნდა დააშრონ. მწვანეთა მოძრაობა აცხადებს, რომ ამით ფოთს ეკოლოგიური საფრთხე შეექმნება. 50-იანი წლების მიერ დასკრებული დაშრობების კონცეფცია, რომელიც ხორციელდებოდა საქართველოს ტერიტორიაზე, გამოიწვია 1/3 ფოთის დატბორვა ფაქტობრივად და ჩასვლა ზღვაში. იგივე სიტუაცია ჩვენ შეიძლება მივიღოთ ფოთის აეროპორტის მშენებლობის დროს. 1996 წელს კოლხეთის ჭაობები საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბტენიანი წყლის ფრინველთა საბინადროდ ვარგისი ტერიტორიების შესახებ არსებულ რამსარის კონვენციას შეუერთდა. გარემოს დამცველები არ გამორიცხავენ, რომ კონვენციის დარღვევის გამო შესაძლოა საქართველოს პრობლემები ნატოში, ევროსტრუქტურებსა და გაეროში შეექმნას. ამ ხელა დიდი ხმაური ვიბრაციაა. უშუალო ზეკავნებას მოახდენს ეროვნული პარკის ტერიტორიაზე ბინადარ ცხოველებზე და ფრინველებს. დამოუკიდებელი ექსპერტების მოსაზრებას არ ეთანხმება კოლხეთის ეროვნული პარკის ადმინისტრაციის დირექტორი ზურაბ ჯიბლაძე. არანაირად არ არის, ესე იგი, ახლოს კოლხეთის ეროვნული პარკის საზღვრები, ეს არის სადღაც 1 კილომეტრით მოშორებული ეროვნული პარკის საზღვრებიდან და ასევე რამსარის კონვენციის საზღვრებიდან მოშორებული, იმიტომ რომ რამსარის კონვენციის საზღვრები ემთხვევა ზუსტად კოლხეთის ეროვნული პარკის საზღვრებს.
კოლხეთის ეროვნულ პარკში გადაშენების პირას მისულ წითელ წიგნში შეტანილი ცხოველები და ფრინველებია. კოლხეთის ჭაობებში ის მცენარეებიცაა, რომელიც დღეს მხოლოდ შორეული ჩრდილოეთის, ტუნდრისა და ტაიგის ჭაობებშია და პლანეტის იშვიათობას წარმოადგენს. Când ucrăm pe metri, ar scăra sadze, bidina Ivan și Madres, telecompania Caucasia, ze David Hakubardia, stângat, se mas pe și miro, monetii leoba, gada se miste asule, bișem de grande, nimet, suci, stin, man, jurnalist, ebis, kitrop, supa, suha, kitrop, Ivan și Ulis Arcene, și monetii leoba, sta, tela si sada, as transgazis, idva și ehebot. Ce mi-am scăzut de bani, nici nu sunt, mas rome, uarsom, arcene, și monetii leoba. Ne როგორც ვიყავი და განაცხადეთ, ჩემი კოალიციის ლიდერად. Მოგვიანებით ჩამოყალიბდება ბლოკი. ბლოკის სახელი იქნება ივანიშვილი ქართული ოცნება, მე ჩემი ლიდერად. Შეიძლება არ ჩავეწერო სიაში და არ იყო პირველ ნომრად, ეს არაფერს არ ნიშნავს. Საქართველოს მოსახლეობას ექნება სწორებისთვის ყველაფერი და ბლოკის სახელი მიანიშნებს ამაზე კარგად. Გავრცელდა ინფორმაცია, თქოს თქვენ იყიდეთ ეს ორი კომპანია, თუ შეგიძლიათ. Ფილასი და ასტრანსკასი. Ხო, ნუ არც ერთის დადასტურება არ შემიძლია, მე წინასწარი განცხადებები საერთოდ არ მეყვარს. ბიზნესშიც არ არის ეს მიღებული, შეიძლება სადღაც რაღაც ინტერესი შემოუფის მაგ ამოთქვა, ეს არაფერს არ ნიშნავს. Demokratia საქართველოში ამ ლოზუნგი დაახლოებით 20 ქართველმა ამერიკელმა აქტივისტმა რეიგანის სახელობის ბიბლიოთეკასთან დემონსტრაცია სწორედ მაშინ მოაწყო, როდესაც საქართველოს პრეზიდენტის სიტყვით გამოდიოდა. აქციის მონაწილეების განცხადებით ისინი სააკაშვილის დიქტატურას და არადემოკრატიულ რეჟიმს აპროტესტებენ. სამწუხაროდ სააკაშვილი ერთპიროვნულად მართავს ქვეყანას ტირანიის ქვეშ და არღვევს ადამიანის უფლებებს. პრეზიდენტ რეიგანს შერცხვებოდა მისი და რაც მან გააკეთა თავისი სამშობლოსთვის, აცხადებს დემონსტრაციის ორგანიზატორი. Საქართველოს რკინიგზის აქციების საფონდო ბირჟაზე გატანა გადაიდო. ხელისუფლება სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტის 25% გასხუსების შეჩერების მიზეზად საფონდო ბირჟაზე არსებულ მდგომარეობას ასახელებს. მთავრობა ბაზრების გაფუჭებას ესპანეთისა და საბერძნეთის კრიზისებს აბრალებს, თუმცა ეკონომიკური კრიზისი ამ ქვეყნებში იმ დროსაც იყო, როდესაც საქართველოს რკინიგზის მეოთხედის გაყიდვის გადაწყვეტილება გამოცხადდა. Საქართველოს მთავრობა რკინიგზის 25%-იან წილს საფონდო ბირჟაზე გასაყიდად აღარ გაიტანს. Პრემიერ-მინისტრის განცხადებით მთავრობა მის გადაწყვეტილება მსოფლიო ბაზარზე შექმნილი მძიმე ვითარების გამო მიიღო. Მიხვდით იმისა, რომ რამოდენიმე კვირის წინ ბაზრები კარგი იყო და გაზის კორპორაციამ მართლაც ძალიან წარმატებული ევრობონდი გამოუშვა. ამ ეტაპზე საკმაოდ ცუდი მდგომარეობაა საერთაშორისო ბაზრებზე, გამოწვეული საბერძნეთის პრობლემებით, გამოწვეული ესპანეთის პრობლემებით და შესაბამისად რკინიგზის 25%-ის ფინანსურ ბაზრებზე გატანა გადავდეთ. საქართველოს რკინიგზის ყოფილი ხელმძღვანელი რკინიგზის გასხვისების წინააღმდეგი თავიდანვე იყო. ის ფიქრობს, რომ ისეთი მაღალშემოსავლიანი სტრატეგიული ობიექტი, როგორიც რკინიგზაა, ქვეყნისთვის უფრო მომგებიანია, ვიდრე მისი 25%-იანი წილის გასხვისების შემთხვევაში მიღებული ფინანსები. რკინიგზას არის მომგებიანი ორგანიზაცია, თავისთავად აქვს გარკვეული პრობლემები და მიმაჩნია, რომ მისი ასე საფონდო ბირჟაზე გატანა ამთლიანად გაყიდვა არანაირი ასე ვთქვათ რეალურ მდგომარეობას ვერ შეცვლის. ექსპერტები მთავრობას გადაწყვეტილებას უწონებენ, თუმცა ფიქრობენ, რომ რკინიგზის გასხვისება არა დროებით, არამედ დღის წესრიგიდან საერთოდ უნდა მოიხსნას. სანამ ყველაფერი რკინიგზაც, ტრანსპორტიც საჰაერო იქნება, თუ ავტოტრანსპორტი იქნება, საზღვაო ტრანსპორტი იქნება, განათლება, ჯანდაცვა, მანამდე ხელისხლება ასეთ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტისთვის იქნება გაუმართლებელი. ამ ეტაპზე არ კონკრეტდება, თუ რა ფასად გაყიდის საქართველოს მთავრობა ქვეყნისთვის ერთ-ერთ მთავარ სტრატეგიულ ობიექტს, მაშინ როცა მსოფლიო ბაზარზე შექმნილი მძიმე მდგომარეობა გაუმჯობესდება და რისთვის გამოიყენებს ამ თანხებს. აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება ფეხბურთის საერთაშორისო ფედერაციის სახელზე მიმართვას ამზადებს. სოხუმი აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ეროვნული ნაკრებისთვის საერთაშორისო ამხანაგური მატჩების ჩატარების უფლებას ითხოვს. უახლოეს ხანებში აფხაზური საფეხბურთო ფედერაციის პრეზიდენტი ჯამალ გუბაზი შვეიცარიაში მდებარე ფიფა შტაბინაში გამგზავრებას გეგმავს. აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ფეხბურთის ფედერაციის ინიციატივის შესახებ მოიპოვოს საერთაშორისო დონეზე ამხანაგური მატჩების გამართვის უფლება, მასალას გაზეთი იზვესტია აქვეყნებს.
ჩვენ ფიფას პრეზიდენტს იოზეფ ბლატერს მიმართავთ თხოვნით, რომ აფხაზური ფეხბურთის განვითარებას მხარი დაუჭიროს. საფეხბურთო მინდვრები და ინფრასტრუქტურა ჩვენ საშუალებას გვაძლევს საფეხბურთო გუნდებს უმასპინძლოთ. იმედი გვაქვს, რომ ფიფას კრედო ფეხბურთი პოლიტიკის გარეშე მათი პასუხით იქნება დადასტურებული. ამ განცხადებას იზვესტიასთან ინტერვიუში ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ჯამალ გუბაზი აკეთებს. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასა და პარლამენტში კი აცხადებენ, რომ აფხაზური მხარის მიმართვა სამართლებრივ ჩარჩოებს წდება. თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ფედერაციის ფეხბურთის ფედერაციის მიმართვა ფიფას მიმართ წევრობასთან დაკავშირებით სამართლებრივ მდგომარეობას მოკლებულია, თუნდაც იმიტომ, რომ ფიფას დებულებაში ცალსახად არის განმარტებული, ვინ შეიძლება იყოს სუბიექტი ფიფას და უეფას დებულებიდან გამომდინარე. ამდაგვარი მცდელობების არ არის პირველი, ამდაგვარი მცდელობები სხვადასხვა ფედერაციებში, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში აფხაზეთის მხრიდან არსებობს. უბრალოდ მარიონეტულ ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, რუსების წაქეზებით, მაგრამ შედეგი არის ყოველთვის ნულის ტოლი. ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამუკა არეშიძე ფიქრობს, რომ აფხაზური მხარე ეცდება ამ საკითხში ფიფაზე გავლენა რუსეთმა მოახდინოს, თუმცა ამბობს, რომ რუსეთს ამისთვის საკმარისი ბერკეტი არ გააჩნია. აფხაზეთის ფედერაციის თავმჯდომარეს ექნება კონსულტაცია მუტკოსთან, ესე იგი რუსეთის შესაბამისი უწყების ხელმძღვანელთან, და რუსეთმა შეიძლება ზეწოლა განახორციელოს ფიფაზე, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ეს არ არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ არაფერი დიდი გავლენა რუსეთს ფიფაში არ აქვს. გასულ კვირას ფიფამ საერთაშორისო ამხანაგური მატჩების გამართვის უფლება კოსოვოს ფეხბურთის ფედერაციას დართო. განმეორდება თუ არა კოსოვოს პრეცედენტი ფეხბურთში, მომდევნო კვირას გახდება ცნობილი. დემონსტრაციის დაშლისას პოლიციამ გამოიყენა გადამეტებული ძალა. დევნილთა გამოსახლება არ შეესაბამებოდა საერთაშორისო სტანდარტებს. სასამართლო დამოუკიდებლობის საკითხი კვლავ შემაშფოთებელია. ასე აფასებს Amnesty International 2012 წლის მოხსენებაში საქართველოში არსებულ სიტუაციას. საერთაშორისო უფლება დამცველი ორგანიზაცია წერს, რომ 2011 წლის 26 მაისს ხელისუფლებამ ვერ უზრუნველყო პოლიციელთა ძალადობის ეფექტური გამოძიება. ანგარიში ასევე აღნიშნულია სასამართლო დამოუკიდებლობის ნაკლებობა და პროკურორის გაზრდილი როლი. იმ ქვეყნის შესახებ, სადაც პრეზიდენტის განცხადებით დემოკრატიის ყველა კრიტერიუმი დაკმაყოფილებულია, უფლებადამცველი საერთაშორისო ორგანიზაცია კრიტიკულ ანგარიშს აქვეყნებს. პოლიციამ გამოიყენა გადამეტებული ძალა დემონსტრაციების დაშლისას. დევნილთა გამოსახლება არ შეესაბამებოდა საერთაშორისო სტანდარტებს და სასამართლო დამოუკიდებლობის საკითხი კვლავ შემაშფოთებელია. ავტორიტეტული ორგანიზაციის შეშფოთებას არასწორ ინფორმირებას უკავშირებენ ხელისუფლების წარმომადგენლები. ყველა ის საკითხი, რომელიც მიტინგს ან მანიფესტაციას უკავშირდება, წდება კანონის ჩარჩოში. აქედან გამომდინარე, დარწმუნებული რაიმე გადაცემა საზღვილი არ ქონია, შეიძლება არის რაიმე არასწორი ინფორმაცია, რომელიც მიეცა და საერთაშორისო ორგანიზაციებს ყველას მიეცა კომპენსაცია, რა თქმა უნდა, ვისაც ეკუთვნოდა. სოფლებში არავინ არ გაგვისახლებია. ფოცხოეწერი, რომ ნამდვილად სოფელია და იქ დევნილები გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ, ყოფილი სახალხო დამცველიც ადასტურებს. საკმაოდ მკაცრი შეფასებები აქვს Amnesty-ს გაკეთებული დევნილებთან დაკავშირებით და დევნილებთან დაკავშირებით განსხვავებით ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, რომლებიც ლაპარაკობენ რაღაც მათ მიერ შექმნილ დევნილებისთვის შექმნილ სამოთხეზე, თქვათ ფოცხოეწერში, მე ნამყოფი ვარ იმ ფოცხოეწერში, მე ვიცი მოსახლეობის აზრს, მე შევხვედრი ვარ მათ და კარგად ვიცი რა გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ ისინი. თავად ვარ უშუალო შემსწრენი და მონიტორინგში მონაწილე პირები და იგივე ვეტერანთა აქციის დაშლა იყო ეს 3 იანვარი 2011 წელი, 2011 წლის 20 იანვარი დევნილთა გამოსახლება, რომელიც არანაირად არ ჯდებოდა სამოქალაქო ჩარჩოებში. ეს იყო ადამიანის უფლებათა დარღვევა შეკრებებისა და მანიფესტაციების თვალსაზრისით. ანგარიშის ობიექტურობას ეჭქვეშ აყენებენ დემოკრატიულ მოძრაობაში. ჩვენ უკიდურესად უკმაყოფილო ვართ, ესე ვთქვათ, იმ ნაწილით, მიუხედავად იმისა, რომ ეს ნაწილი კრიტიკულია ხელისუფლებასთან მიმართებაში, ჩვენ ვთვლით, რომ ის არასახავს ობიექტურ რეალობას. დაწყებული იქედან, რომ Amnesty International-ი არასწორფ ციფრებს ასახელებს. ნინო ბურჯანაძე ორგანიზაციისთვის წერილის მიწერას და ანგარიში მოყვანილი ციფრების დაზუსტებას აპირებს. პოლიტიკური ნიშნით ზეწოლის მორიგი მსხვერპლის სოფელ ჭკადუაში მცხოვრები გელინაძეების ოჯახის განმარტებით ხობის ადგილობრივი პოლიცია მათ ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას უგრძელავს და დაჭერით ემუქრება. პოლიტიკური ზეწოლის მსგავსი ფაქტები სამართლიანი არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდის მონიტორინგის ანგარიშია შესული. სოფელ ჭკადუას მკვიდრი შორენა გელენიძე კოალიცია ქართული ოცნების წევრია. 25 აპრილს ძმიშვილის ბაღში მიყვანის შემდეგ გელენიძე ადგილობრივი პოლიციის უფროსმა ლექსო რაფაომ ქურდობაში ეჭვმიტანილი სტატუსით დააკავა. თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ მისი დაკავება მის პოლიტიკურ აქტივობას უკავშირდებოდა. მილიციის უფროსის რაფავან გამიყვანა ცალკე სამზარეულო ოთახში, რის გამოც მან მოახდინა ჩემზე ზეწოლა. გვითხრა, შენ და შენი და ვიცი
როგორ სათხარდ გაწევრიანებულებიო, თუ ქართულ ოცნებას თავს არ დაანებებ, დაჭერით და გვემუქნე. საწახვალთო ივანიშვილმა არ გეიმარჯოსო, საწახვალთო გელეინძები, ამას გიზამთ, იმას გიზამთ. რამე რომ მოხდეს, პირდაპირ მექნება მაგენთან საქმერო მაგენის გაკეთებული. ქალაქი ხობი ერთადერთი არაა, სადაც მოსახლეობას ეს ეწოლო პოლიტიკური ნიშნით ხდება. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ წინა საარჩევნო პერიოდში მიმდინარე დარღვევები გამოაქვეყნა, სადაც სწორედ მსგავსი ფაქტებია დაფიქსირებული. პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლების 10 შემთხვევა შევიდა ჩვენს ანგარიშში, ასევე მუქარის 9 შემთხვევა და დარბების 1 შემთხვევა. ასევე ჟურნალისტებისთვის პოლიტიკური თემატიკის გაშუქების ხელის შეშლის 3 შემთხვევა. სახალხო დამცველის აპარატის განცხადებით, ანგარიშში წარმოდგენილ დარღვევებსა და პოლიტიკური ზეწოლის გარკვეულ ფაქტებზე რეაგირება უკვე მოახდინეს. თუმცა ომბუდსმენის ოფისი მუდმივად მზად არის პოლიტიკურად შევიწროებული ადამიანების უფლებების დასაცავად. ზოგიერთ მათგანზე წარმოება უკვე დასრულებულია და შესაბამისი რეაგირებაც არის გაკეთებული, მაგალითად ჟურნალისტების მიმართ განხორციელებული ქმედებები, რომელიც ასახულია ამ ანგარიში. ამ ქმედებების აბსოლუტური უმრავლესობა შესწავლილია საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის მიერ. სამართლიანი არჩევნების მიერ გამოქვეყნებული ანგარიში ერთვიანი დაკვირვების შედეგია. ივნისის შუა რიცხვებში ორგანიზაცია მაისის ანგარიში გამოაქვეყნებს. წვენთა პარტია და სალამე ზურაბიშვილი საქართველოს გზა 27 მაისის აქციას უერთდებიან. პარტიის ხელმძღვანელთა განცხადებით ამ ნაბიჯის მთავარი მიზანი არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ მშვიდობიანი პროტესტის გამოხატვა. კოალიცია ქართული ოცნების წევრი მურმან დუმბაძე ბურჯანაძე ივანიშვილის შესაძლო გაერთიანებაზეც კი საუბრობს. წვენთა პარტია მხარდამჭერებს 27 მაისის მშვიდობიან აქციაში აქტიური მონაწილეობისკენ მოუწოდა. გიაგა შეჩელაძე მანიფესტის დროს მოსალოდნელ პროვოკაციაზეც ისაუბრა. ჩვენ მოუწოდებთ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და საელჩოებს ყურადღებით დააკვირდნენ აქციის მსვლელობას, რათა თავიდან იქნას აუცილებელი ხელისუფლების მხრიდან ყოველგვარი პროვოკაციის მსვლელობა, რომელიც მოსალოდნელია. 27 მაისის აქცია სალომე ზურაბიშვილის საქართველოს გზაც უერთდება. კახა სეთურიძის თქმით, პარტიის მიზანი დაარსების დღიდან ხელისუფლების არჩევნების გზით შეცვლა. ამიტომ მსგავშვიდობიან აქციებს საქართველოს გზა მიესალმება. მე საერთოდ წინამდები ვარ ხოლმე მე თარიღების დაანონსებისა, მაგრამ თურქეთის 27 მაისი უნდა იყოს სწორედ ნამდვილად თანამედროვე, სხვა ჭეშმარიტად ევროპული და ღირსეულად ქართული სახელმწიფოს ჩამოყალიბების დასაწყისი. კოალიცია ქართული ოცნების წევრი მურმან დუმბაძე 27 მაისს ბურჯანაძე ივანიშვილის პოლიტიკური ძალების შესაძლო გაერთიანებაზე საუბრობს. სახალხო კრების წარმომადგენლებს ქალაქ ბათუმში შევხვდი და ისინი გამოთქვამენ მზადყოფნას ითანამშრომლულ ქართულ კოალიციასთან. მე მაქვს სურვილი, რომ ასეთივე მზადყოფნა გამოთქვას ქართულმა კოალიციამ იმ პარტიებთან, რომლებიც მის ორბიტაზე ჯერჯერობით არ მოიაზრება. ზვიად ძიძიგურის თქმით, ქართული ოცნება ნებისმიერი პარტიის მხარდაჭერას მიესალმება, თუმცა ეს ერთ კოალიციაში გაერთიანებას არ გულისხმობს. სახალხო კრების მიმართ არაერთხელ დაფიქსირდა ქართული ოცნების მხრიდან პატივისცემა და ურთიერთ თანამშრომლობის სურვილი, ოღონდ ეს კიდევ ერთხელ იქნა ხაზგასმული, არ ნიშნავს აუცილებლად ერთ კოალიციაში და ერთ ბლოკში თანამშრომლობას. სახალხო კრების წარმომადგენლები 27 მაისის აქციასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა ალიასთან ინტერვიუში პარტიის ერთ-ერთმა წევრმა სოსო ჯაჭვლიანმა განაცხადა, რომ 27 მაისს მთელი საქართველო უნდა შეიკრიბოს. 27-მდე 26 მაისს თბილისის სამრეწველო გამოფენას უმასპინძლებს. პირველად სამხედრო აღლუმი დედაქალაქის ნაცვლად ქუთაისში გამართება. ქუთაისშივეა დაგეგმილი პარლამენტის ახალი შენობის გახსნა. ჯარისკაცები დამოუკიდებლობის დღისთვის დღეს დილიდან ემზადებიან. უკვე გადაწყდა, რომ სამხედრო აღლუმი, რომელშიც 5000 ჯარისკაცი მიიღებს მონაწილეობას, საღამოს გამართება. მანამდე კი ქუთაისში პარლამენტის ხდომა ჩატარდება. საქართველოში წარმოებული მუხლუხოიანი ქვეითა საბრძოლო მანქანა ლაზიკა, ჯავშან მანქანა დიდგორი, საარტილერიო სისტემები და უპილოტო თვითმფრინავები იქნება ძირითადი სიახლე, რომელთაც თავდაცვის სამინისტრო მოსახლეობას 26 მაისს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ აღლუმზე წარუდგენს. აღლუმის გენერალური რეპეტიცია ქუთაისში გაიმართა. აღლუმი იქნება ბევრად უფრო სანახაობრივი და უფრო ლამაზი. ხაზი მინდა გაუსვა იმ შემთხვევას, რომ წინა წლის აღლუმისგან განსხვავებით, სადაც მონაწილეობას ღებულობდა მხოლოდ ერთი ტიპის ქართული წარმოებული სამხედრო ტექნიკა, წელს მათ რაოდენობა უკვე შეემატა, სხვადასხვა ტიპის ტექნიკები გამოვა ქართული წარმოების.
ქუთაისში დილიდან გადაკეტილი იყო რამდენიმე ქუჩა, მათ შორის ცენტრალური ირაკლიაბა შედის, სადაც მთავრობისა და იუსტიციის სახლები და კონტროლის პალატაა განლაგებული. ქუთაისელები იმასაც ამბობენ, რომ ირაკლიაბა შედის ქუჩას მალე სახელსაც შეუცვლიან და პროსპექტს რუსთავოც უწოდებენ. ალღომი ძალიან სასიამოვნოა და ძალიან კარგია, მაგრამ ცოტა სამსახურში რო გაგვიანდება, ცოტა პრობლემა კი გვექნება, მაგრამ ნუ რას ისავე. მივესალმები, რომ მოხდება ახლა 26 მაისი იქნება და საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. შვენიერია ეს ყველაფერი. მოიწყობა საჰაერო შოუც. ჯერ გამოჩნდებიან სამხედრო შოუ მფრენები, შემდეგ კი თვითმფრინავებიცაში ეროვნული დროშის ფერებს გამოსახავენ. ბაქოში ევროვიზიის კონკურსის ფონზე ოპოზიციის მხარდამჭერთა აქციები გრძელდება. ოპოზიცია ევროვიზიის გასაშუქებლად აზერბაიჯანში ჩასული ათასობით ჟურნალისტის ქვეყანაში არსებული პრობლემების მიმართ ყურადღების მიპყრობას ცდილობს და აზერბაიჯანულ საზოგადოებრივ მაუწყებელს აკრიტიკებს. ბაქოში საზოგადოებრივ მაუწყებელთან დღეს ხმაური იყო. ოპოზიციის მხარდამჭერებმა პოლიტპატიმრების გათავისუფლებისა და მედიის დამოუკიდებლობის მოთხოვნით ტელევიზიის შენობასთან საპროტესტო აქციის მოწყობა სცადეს, თუმცა პოლიცია მათ შენობასთან მიახლოების საშუალება არ მისცა. სამართალდამცველების გარდა აქტივისტებს წინააღმდეგობა სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული პირები უწევდნენ. აქცია 20 მეტი ადამიანის დაპატიმრებით დასრულდა. დაკავებულთა შორის ოპოზიციონერი პოლიტიკოსებიც არიან. ოპოზიციის აქტივისტების სამიზნე საზოგადოებრივი ტელევიზია ევროვიზიის კონკურსის ორგანიზატორობის გამო გახდა. პარალელურად ქალაქის ცენტრში კიდევ ერთი საპროტესტო მსვლელობა მოეწყო სახელწოდებით „იმღერეთ დემოკრატიისთვის“. ლოზუნგების ადრესატები ევროვიზიის მონაწილეები იყვნენ. ოპოზიციის აქციების დარბევის გამო Amnesty International-მა თავის ყოველწლიურ ანგარიშში აზერბაიჯანის ხელისუფლება მკაცრად გააკრიტიკა. საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით ქვეყანაში იზღუდება შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება. European Broadcasting Union which organizes ევროპის სამაუწყებლო კავშირი, რომელიც ევროვიზიის კონკურსის ორგანიზატორია, აზერბაიჯანის ხელისუფლებას უფრო მკაცრი ტონით უნდა ესაუბროს. ეს ორგანიზაცია სიტყვის თავისუფლებას იცავს და სწორედ ეს თავისუფლება ირღვევა აზერბაიჯანში. საერთაშორისო საზოგადოებამ ყურადღება კასპიის ზღვის ბენზინიდან და დოლარებიდან ადამიანის უფლებების დარღვევაზე უნდა გადაიტანოს. Amnesty International-ში მიაჩნიათ, რომ ევროვიზიის კონკურსი აზერბაიჯანში ადამიანის უფლებების დარღვევების მიმართ ყურადღების მისაპყრობად კარგი შანსია. ღონისძიებას ბაქოში ათასობით უცხოელი ჟურნალისტი აშუქებს. ევროვიზიის ფინალი 26 მაისს გაიმართება. რუსი ოპოზიციონერი ალექსანდრე ნავალნი 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობის შემდეგ გაათავისუფლეს. საჯარო ასრულების დაწესებულებასთან შეკრებილ მხარდამჭერებს მან ბრძოლის გაგრძელებისა და 12 ივნის დაგეგმილ აქციაზე მისვლისკენ მოუწოდა. რუსეთში სიტყვისა და მასობრივი შეკრების თავისუფლების შეზღუდვა Amnesty International-ის ყოველწლიურ ანგარიშშიც აისახა. საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით, რუსეთში ადამიანის უფლებების დაცვის მხრივ მდგომარეობა არ შეცვლილა, ხელისუფლება ოპოზიციას მუდმივად ავიწროებს და დევნის. Нас железными кроватями пшённой кашей. Кинис логинები და ციხის ფაფები ჩვენ ვერ დაგვაშინებენ. თუ საჭირო იქნება მზადვა რამ შენობაში კიდევ ორჯერ ან 22 ჯერ დაუბრუნდე და მჯერო რომ ასობით, ათასობით ადამიანი იმავეს ფიქრობს. ბოლო დღეების მოვლენები მოწმობს რომ ადამიანები მზადარიან თავიანთი უფლებები დაიცვან და არ ეშინიათ მცირე თუ დიდი რეპრესიების, რომელსაც რეჟიმი ახორციელებს. ფრანსუა ოლანდი უკრაინაში დაგეგმილ ევრო 2012-ის ჩემპიონატს ბოიკოტს უცხადებს. ფეხბურთი ძალიან მიყვარს, მაგრამ რაც უკრაინაში ხდება, პრობლემაა, განაცხადა საფრანგეთის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა ბრიუსელში ევროკავშირის არაფორმალური სამიტის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ უკრაინაში ჩემპიონატის ბოიკოტზე უარს აცხადებს გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი. ამის შესახებ განმარტება მედიასთან ევროკავშირის ლიდერების შეხვედრის შემდეგ პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა დონალდ ტუსკმა გააკეთა. პატიმრობაში მყოფ უკრაინის ექს-პრემიერ-მინისტრ მამამთილის გენადი ტიმოშენკოს დაკრძალვაზე დასწრების უფლება არ მისცეს. იულია ტიმოშენკო ხარკოვის ციხის ადმინისტრაციისგან რამდენიმე საათით გათავისუფლების მოთხოვნაზე უარი მიიღო. ადმინისტრაციის განმარტებით კანონის მიხედვით პატიმარს მხოლოდ ახლო ნათესავის გარდაცვალების შემთხვევაში ეძლევა დაკრძალვაზე მისვლის უფლება. იულია ტიმოშენკოს ციხის ადმინისტრაციამ მხოლოდ ნათესავებთან ტელეფონით დაკავშირების უფლება მისცა. სოფლიოს უმდიდრესი ქალბატონი ლითონის საბადოების ავსტრალიური კომპანიის მფლობელი ჯინა რაინჰარტია ყველაზე მდიდრების ყოველწლიური სია ბიზნეს ჟურნალმა BRW-მ გამოაქვეყნა. გამოცემის მიხედვით რაინჰარტის ქონება 28 მილიარდ ამერიკულ დოლარად არის შეფასებული და ბოლო ერთი წლის განმავლობაში 18.5 მილიარდი დოლარით გაიზარდა.
12 ქვეყნის 40 ხელოვანი თბილისის მიწისქვეშა გადასასვლელში პერფორმანსებს მოაწყობს. დღეიდან 3 ივნისამდე თბილისის 9 მიწისქვეშა გადასასვლელში შემოქმედებითი აქცია გაიმართება. ქართველი და უცხოელი ხელოვანები ადგილზე შექმნიან ხელოვნების ნიმუშებს. Vardebis moetnis operisa da baletis teatris Baratashvilis khidis tu Kashvetis mitsiskvesha gadasasvrelebshi 10 dghis ganmavlobashi sazogadoeba sashveleba ekneba gaitsnos tanamedrove khelovnebis mimdinare protsesebs. Ghonistieba mitsiskvesha gadasasvrelebis popularizatsiis kutkhit khortsieldeba. Tkhmovani instalatsieebi, ragatsa proyektsieebi, plakatebi, ertdghiani aktsieebi. Ekha zustad gevart kedeltan, romelits 98 tselshi mokhates მხატვრებმა მაშინ უკვე ესეთი ინიციატივა წამოიწყდა. ესეც რაღაცა ესეც ნაწილი იყო ჩემი ამ იდეის, რომ ეს ძველი არქივი თუ რაც ჩატარებდა ყველაფერი გამეცოცხლებინა. საგამოფენო პროექტისთვის მზადება დილიდან დაიწყო. გერმანელი ხელოვანი უცნაურ სანახაობას უმზადებს დამთვალიერებელს. ის თავისი ნამუშევრით კომუნიზმის ეპოქას შეეხო. ჩემს ნამუშევარს ერთგვარი ირონიული ელფერი აქვს. მეორადი მასალისაგან ანდროპოვის ყურების თაღებს ვამზადებ. ისინი თავდაყირა უნდა დავკიდო, რადგან ეს ადგილი ანდროპოვის თაღებთან ასოცირდება. საღამოსთვის მთელი კედელი ამ ფიგურებით იქნება დაფარული. მოხალისეებს შეუძლიათ შემომიერთნენ. მოხალისებით თუ მათ გარეშე საღამოსთვის კედლის დაფარვა ნამდვილად მოახერხა. საინტერესო პერფორმანსი მოაწყვეს ქართველმა ხელოვანებმაც. ეს არის ხალხის პერფორმანსი. ანუ თვითონ პერფორმერები არიან ადამიანები, რომლებიც აქ ჩამოდიან და გადადიან მეორე მხარეს. ვთქვით, რომ აგზნობინოთ ადამიანებს თავები ვარსკვლავებად. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვარდების მოედნის მიწისქვეშა გადასასვლელთან, სადაც ცოტახნის წინ გაიხსნა საგამოფენო პროექტი მიწისქვეშა პარალელები, რომელიც ზოგადად ეძღვნება მიწისქვეშა გადასასვლელების პოპულარიზაციას საქართველოში. ღონისძიება გახსნა დიჯეი გაგა მაისურაძემ. აქ იყვნენ მოსული სკეიტბორდერები, აგრეთვე აქვე არიან მხატვრები, რომლებიც კედლებს ხატავენ. საღამოს განმავლობაში აქ მოიწყო სხვადასხვა სახის პერფორმანსი, სადაც მონაწილეობა ყველა დამთვალიერებელმა მიიღო. კარებებს ხატავ, რომელიც არის ადგილებში გასასვლელი, რომელსაც რეალურად ფიზიკურად ჩვეულებრივი ადამიანი ვერ მიაღწევს. ძირითადი თემა იქნება დაბსტეპი, ცოტა დრამსტეპიც იქნება, ესე რავის გახურებას ვაპირებ. ღონისძიება გაგრძელდება 3 ივნისამდე და როგორც ორგანიზატორები გვპირდებიან ძალიან ბევრი საინტერესო სიურპრიზი გველის, მე შეგახსენებთ, რომ ესეთი ღონისძიებები მთელი 10 დღის განმავლობაში ჭავჭავაძის მოედნიდან ბარათაშვილის ხიდამდე მდებარე 9 მიწისქვეშა გადასასვლელში იქნება. მადლობა ვარდების მოედნიდან თიკა წერეთელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. წელს ლიტერატურული პრემია საბას რიგით მეათე დაჯილდოება გაიმართება. ნომინაციაში საუკეთესო პროზაიკული კრებული დღეს 6 ფინალისტი დასახელდა. ჟური გამარჯვებულს ტრადიციულად ივნისის ბოლოს გამოავლენს. ლიტერატურული პრემია საბას შორტლისტებს, ანუ ნომინანტებს დღეს გამოვაცხადებთ პროზაში, ხო? ნომინაცია პროზაში. აქვე მოხდება ამ ფინალისტებთან შეხვედრა, მკითხველების, მათი წიგნების წარდგენა, მათთან გასაუბრება და ნებისმიერ ადამიანს საშუალება ექნება, რომ ყველა ამ წერალს პირადად შეხვდეს, დაუსვას მისთვის საინტერესო კითხვები და გაესაუბროს. და სასიამოვნოა, როცა ისეთი პრესტიჟული პრემიის, სოლიდური პრემიის ნომინანტად გასახელებენ, როგორიც არის პრემია საბა და ისეთი ადამიანების, ისეთი ავტორების გვერდით, რომელიც დღევანდელ ქართულ ლიტერატურაში მნიშვნელოვან სახელებად არიან მიჩნეული. თბილისში წიგნის მე-14 საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. ფესტივალის ფარგლებში იგეგმება სხვადასხვა სახის აქციები, ლიტერატურული ვიქტორინა და პრეზენტაციები თბილისის წიგნის ფესტივალს. ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში 4 დღის მანძილზე უმასპინძლებენ. სულ გამოცემული 2000 ცალი დაბეჭდილია და მეტი არც დაიბეჭდება. 10500 ლარად შეფასებული მსოფლიო ატლასი თბილისის წიგნის ფესტივალზე მაღაზია პარნასმა წარადგინა. თბილისის წიგნის მე-14 საერთაშორისო ფესტივალი საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ინიციატივით და კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. რეგიონების ყველა ცენტრალურ ბიბლიოთეკას გადაეცემა 700 ლარიანი ვაუჩერი, რომლის მეშვეობითაც აი აქ ფესტივალის დღეები მსვლელობის განმავლობაში შეეძლებათ მოვიდნენ, აირჩიონ წიგნები. ფესტივალის სტუმრებს საშუალება მიეცათ გასცნობოდნენ სხვადასხვა გამომცემლობისა და ავტორების ნამუშევრებს, ასევე შეეძინათ წიგნები ფასდაკლებით. კითხველს აქვს შესაძლებლობა წიგნის ფესტივალზე
მოდი ასე ვთქვა, დაგეგმოს თავისი ლიტერატურული კალენდარი, ლიტერატურული წელიწადი. სპეციალურად წიგნის ფესტივალზე დასასწრებად საქართველოს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ვიცე-პრეზიდენტი ესტუმრა. მე ძალიან მინდოდა ჩამოსულიყავი საქართველოსში და ადგილზე მენახა, როგორი ფესტივალი ტარდება საქართველოში. რა საქმიანობას ეწევიან გამომცემლები და რა წიგნებს გამოსცემენ და როგორ გამოსცემენ. ძალიან მოხარული ვარ, რომ მოახერხე ამ ყველაფერს გავცნობოდი. ფესტივალზე ელექტრონული წიგნის პრეზენტაციაც გაიმართა. იოტა საქართველოში ნაწარმოები პროდუქტია, რომელიც მკითხველს 1000-ზე მეტი ქართული წიგნის ელექტრონულ ვერსიას სთავაზობს. ელს პირველად წიგნის ფესტივალზე წარმოდგენილი არის ელექტრონული წიგნები და მათი წამკითხველი მოწყობილობა იოტა რიდერი. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა სახის აქციები, ლიტერატურული ვიქტორინა და პრეზენტაციები. ძალიან კარგად მახსოვს პირველი წლები, როცა ეს ამ ფესტივალს საფუძველი ჩაეყარა. მაშინ რა თქმა უნდა ეს არისო ასეთი მრავალფეროვანი, ასეთი მასშტაბური, ასეთი ფერადი და ასეთი მშვენიერი. და მე მოხარული ვარ, რომ თბილისის წიგნის ფესტივალი ჩამოყალიბდა საერთაშორისო ფესტივალად. თბილისის წიგნის მე-14 საერთაშორისო ფესტივალი 27 მაისს დაიხურება. ფესტივალის ფარგლებში დამთვალიერებელი გაეცნობა მრავალ სიახლეს თანამედროვე ავტორების, ლიტერატურული მიმართულებებისა და საგამომცემლო საქმიანობის შესახებ. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით თავად ისაუბრებს სტუმრებისა და თემების შესახებ. გოგი, საღამოშვიდობო. საღამოშვიდობის ანათია. ტრადიციულად ჩვენ გვექნება დღეს სამი მთავარი თემა. პირველი მათგანი ეხება ორ ანგარის ადამიანის უფლებათა შესახებ საქართველოში, ორ ანგარის, რომელიც დღეს ერთდროულად გამოქვეყნდა, ერთი მათგანი საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International-ს ეკუთვნის, მეორე კი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს. საყურადღებოა, რომ ეს ორი ანგარიში, მიუხედავად იმისა, რომ მოცულობაში განსხვავებულია, პრაქტიკულად ერთმანეთის იდენტურია და ერთი და იმავე საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი იქნება იურისტი, უფლებათა დამცველი, ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა პრიორიტეტის ხელმძღვანელი ლია მუხაშავრია. შემდეგ ნაწილში უკვე პრესის საკითხებზე ვისაუბრებთ. ხვალს საქართველოს პრაქტიკულად ყველა რეგიონში ჟურნალისტთა აქცია გამართება. აქციის სლოგანია: ჩვენ არ ვართ სუსტები, ჩვენ სოლიდარულები ვართ. ამასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები იქნებიან რადიო ჰერეთის დირექტორი და ასევე ვიდეო ინტერნეტ პორტალ ambbg-ის რედაქტორი და გადაცემის ბოლოს შედარებით ის მსუბუქი თემა თბილისის მე-14 წიგნების ფესტივალი, ამასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი ერთ-ერთი გამომცემლობის, კერძოდ დიოგენეს წარმომადგენელი იქნება. მადლობა და წარმატებები ახალკაცის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ მე-9:09-ზე ნათი ალაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობთ. ნახვამდის.